მომავალი წლის შემოდგომიდან საქართველოს ტელესივრცეში მაყურებელს შესაძლებლობა ექნება საინტერესო და აქტუალური ინფორმაცია ახალი სატელევიზიო არხით მიიღოს. მსოფლიოში ცნობილი ახალი ამბების არხი ევრონიუსი საქართველოში ევრონიუს საქართველოს სახელით იწყებს მაუწყებლობას, სადაც უცხოეთთან ერთად საქართველოში მიმდინარე აქტუალური მოვლენების გაშუქებაც მოხდება. საქართველოში ევრონიუსის პარტნიორი კომპანია სილკნეტია და ახალი არხის დაფუძნების შესახებ თანამშრომლობის ხელშეკრულებას მხარეებმა ხელი დღეს მოაწერეს. როგორც პარტნიორი აღნიშნეს, ევრონიუს საქართველო იქნება დამოუკიდებელი და სანდო არხი, რომელიც ხელშეუწყობს ევროპასა და საქართველოს შორის საინფორმაციო ხიდის შექმნას. არაუგვიანეს შემოდგომისა ჩვენ ვაპირებთ და გავიდეთ ეთერში და როგორც მოგეხსენებათ, ევრონიუსი არის 500 მილიონ ადამიანზე გადის, ეს არის ძალიან სერიოზული არხი, სადაც არის ჩვენი ინფორმაცია აქვს, ჩვენს კონტენტი აქვს, ჩვენ გვექნება წვდომა კონტენტზე და რა თქმა უნდა ასევე ჩვენ შევქმნით ქართულ კონტენტს. ყველაფერი იქნება ქართულ ენაზე. შესაბამისად ეს არის ძალიან კარგი საშუალება, რომ უკვე ქართული ნიუსი, ქართული ინფორმაცია ესეთი უმაღლესი სტანდარტის ვაწარმოოთ აქ მათთან ერთად. ასევე მნიშვნელოვანი ის, რომ ესე იგი ნიუსების უფროსი, ახალი ამბების უფროსი იქნება დანიშნული მათი მიერ და ხელფას გადაუხდის მას ევრონიუსი და ზუსტად ეს ადამიანი უკვე ჩამოაყალიბებს ჩვენი რა თქმა უნდა რეკომენდაციით, ყოველას რეკომენდაციით უკვე ჟურნალისტებს მიიღებს სამსახურში უკვე ეს ადამიანი და მისი მიერ იქნება დამტკიცებული მათი კვალიფიკაცია, მათი ხარისხი. ევრონიუსისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ევრონიუს საქართველოს დაფუძნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველო საინტერესოა თავის გეოგრაფიული მდებარეობით. ჩვენი მიზანია, რომ გავაჟღეროთ მიუკერძოებელი ობიექტური ინფორმაცია და საშუალება მივცეთ ყველა სახის მოსაზრებას, რომ თანაბრად გაჟღერდეს. ეს არის ჩვენი მთავარი ფასეულობა და სწორედ ამ ფასეულობას ჩამოვიტანთ ჩვენ საქართველოშიც. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანიც. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამით მოსახლეობას საშუალებას მივცემთ, რომ ქართულ მედია შეემატოს ჩვენი სახით მიუკერძოებელი და ობიექტური ინფორმაციის გამავრცელებელი არხი. ხელშეკრულების გაფორმების ოფიციალურ ცერემონიაზე ითქვა, რომ ევრონიუსი თავად უზრუნველყოფს ქართული არხის მკაცრ მიუკერძოებლობას და თავადვე დანიშნავს ახალშექმნილი არხის მთავარ რედაქტორს. ევრონიუსი გააკონტროლებს და დააკომპლექტებს სარედაქციო საბჭოსაც. ახალი არხისთვის თანამშრომლების შერჩევა კი უახლოეს მომავალში დაიწყება და არხზე 50-მდე ადამიანი დასაქმდება. ცნობისათვის, ევრონიუსი დღესდღეობით 160 ქვეყანაში მაუწყებლობს და ყოველთვიურად ინფორმაციას 400 მილიონ ოჯახს აწვდის. ამ დრომდე ევრონიუსმა გააფორმა სამი ხელშეკრულება ევრონიუსის ფრანშიზ დაფუძნების თაობაზე, მათ შორის ალბანეთში, სერბეთსა და ახლა უკვე საქართველოში.